მოგესალმებით მეგობრებო ყველას. დღევანდელ ვიდეოში გადავიკეთებ FC Mobile-ს. ჩემ პირდა ერთ-ერთი ჩემი გამომწერი, რომ FC Mobile-ი გადაიღეო და ასე რომ იღებ, ეხ მეგობარო, ეხლა თუ ამ ვიდეოს უყურებ, ხო და ალაიქე ვიდეო. ძალიან მადლობა გამომწერისთვის კიდე. თუ მინდა ალაიქე ვიდეო და დაწერე კომენტარი კიდე რა გადავიღო. ოღონდ რაც ანდროიდებშია და არც იმებში რა. არა რაც ანდროიდებში და რაც არსებობს ამაში. მეგობრებო, მინდა გითხრათ ერთ თამაშზე, რომელსაც ქვია რაბონა და აი მერე თუ მოგეწონება დამიწერეთ კომენტარებში. აი ნახე, ხედავთ? თვითონ რაღაც მეგონი ქართველმა შექმნა, არ ვიცი და ძალიან კაი თამაშია, ჯობია გამოწეროთ. აქვე მბაპე. მეგობრებო, რეალი რატომ მყავს, არ ვიცი. ნუც ვერ ცვლი და რეალი არ მიყვარს და არ ვიცი რა უნდა გავუკეთო ეხლა ამას რა. დამიწერეთ კომენტარებში მეგობრებო რა უნდა ვქნა რა. დამიწერეთ კომენტარებში. ნუ მეგობრებო, ხუთი გამომწვერი მყავს. დიდი მადლობა ყველას, რომ ისე ახლა ვინ ისევს არ ტყმა და ეგრევე მე მაგას ანგარიში. აი მეგობრებო, ვიმეორებ რომ დამიწერეთ, ძალიან გთხოვთ. რა უნდა მოუხერხო ამას რა, ნუ რაღაც შეიცვალა რაღაცეები. განახლდა და ჩემპიონთა ლიგა რატო არა მეგობრებო? მეგობრებო, დღეს არის ნახევარფინალი. ბაიერნი PSG 23 საათზე და ყველა მუყურეთ მეგობრებო. ჩემი აზრით მოიგებს ბაიერნი, იმიტომ რომ დალაგებული გუნდი, გაჭკვიანი გუნდია და ჩემი აზრით მოიგებს ბაიერნი. რა, მე მგონი ყველაზე ხელია ჩვენი კვარა დონა იქნება სარედალიგო სკამზე. ასე მგონია. თქვენ როგორ გგონიათ დამიწერეთ კომენტარებში. იქნება მე ჩემი აზრით მე მგონი იქნება სასტარტო შემადგენლობაში, იმიტომ რომ ჭირდება ძალიან აქ ოფსაიდია, ვიცით. მეგობრებო, მაი ლიგას ახალი რაღაც მინდა რომ გითხრათ. მაი ლიგა სრულდება მეგობრებო. თასი უნდა ავიღოთ მეგობრებო. თასი თუ ვერ მოვიგეთ, გავაფრინთ. უნდა მოვიგოთ ეს თამაში. ეს მაი ლიგა უნდა მოვიგოთ, უნდა დავხუროთ და გადავხუროთ. რეალს უნდა მოვიგოთ და მეორე ადგილზე ვდგავართ მეგობრებო. ბოლო ვიდეო ნახეთ ჩემი პესის, რომ 3-0 მოუგეთ ჟირონას. აქვე დავარტყა შერი. ნუ არ გამოვიდა, რატომ ძალიან კაი დაკონტროლი, მაგრამ არ გამოვიდა. მეგობრებო, შენ რა თამაში დამიწერეთ რა, ვიმეორებ, კიდე ერთხელ რა თამაში გადავიღო. ეხა თუ იყო ეხა მაგ ძალიან ისა ეს და ახლა იმას ვერ გადავიღებ. აბა დავარტყა, ე აქ ოფსაიდი არ იყო? ძალიან გამიკვირდე, იმიტომ რომ ოფსაიდში იყო ბაპე და. მეგობრებო, მე აუცილებლად უნდა ვუყურავ PSG ბაიერნს, იმიტომ რომ მე ფეხბურთზე დავდივარ, ხო სოფელში ვთამაშობ, 15 ნომერი ვარ და მაგიტო. ხო კუთხური მოვიპოვეთ. ახლა მე მგონი იმას რომ მივიდე და ის რო დაარტყამს. ეს ამას დავარკვევინებ ხა არა ამას მისცემს და დაარტყამს ბელინგერი. მეგობრებო, ჟოზე მოურინო ბრუნდება რეალში და ახლა მეგობრებო დასრულდა პირველი ტაიმი და დაგიბრუნდებით მეორე ტაიმში. ნუ დავბრუნდით მეგობრებო მეორე ტაიმში. ტაიმით და ჩვენები არ გავახორციელე. ეს არ მიყვარს. და ოპა, აქვე ბაპე. აპა. დარტყმა! რა მოვიგონე. მე მეგონა მაგად რას დაარტყამდა რა. ბა რო ვიწავ თვით აბა მოდი ჩავაწყო თუ ვინმე იზამს მაკრატელას. არა ბელინგემმა რაღაც თავი მოექნა გატანა, მაგრამ არ გამოვიდა. რო ვალვერდე გადაუწოდა პალმერს. პალმერი ვატყუა, არა, პორტალესი რა ქვია? პორტალესი მოვატყუა მეგობრებო. რა ფეხბურთელია პორტალესი? აბა დარტყმა და გამოვიდა. ყველა წინ ყველა უკან გავუშვი. ნუ მეგობრებო, ახლა გასწავლით ერთ რიგს და უნდა იმახსოვროთ. ვინც არ იცით? ვიცით ვინც არ იცით, განახეთ. ნახე ხა. ვინც ფინტი ვინც არის? ფინტი მერე ხარ მეორე. ანუ მეგობრებო, თუ გინდათ რომ შეტეფი დაარწკას ფეხბურთელმა, მაშინ სარბენი აქეთ გაწიით. აქეთ ასე გაწიით და ეს დაარწმი და შეტეფი დაარწკა მას ფეხბურთელი. მაგ რამე დავარტყ გამოვიტანთ. არა. მიიღო მეკარემ, ვოლპი თუ ვილპი თუ არ ვიცი რა ქვია. ნუ თავდება მეგობრებო უკვე. აბა ებაპე დავარტყათ. ასე ვერ გამოვიტან. ნუ ეგ არ მოშორე ისე რას ვიგებ მეორე 0 ესენი ვერ მომიგებენ. და რა ვიცი. აბა კოლ პალმერი წაართვეს. და გადაწოდება. მბაპე და გოლი, გოლი მეგობრებო, 3-0. გაიტანა კილიან მბაპე რატოა სამი ნომერია მბაპე? მეორე ვნახოთ სამი ნომერია მბაპე. სამი ნომერია მბაპე. ეს მბაპე უნდა იყოს ცხრა ნომერი. ვინისიუსი შვიდი ნომერია ისედაც. არა, ვინისიუსი აქ ცხრა ნომერია. ჰენრი. ნუ კაეთი ლეგენდა კულია ჰენრი. აბა გადავუგდოთ, აბა აქ გადაწილოთ. ამ დავარტყათ და ნუ ორი წუთი დამატა მეგობრებო საჯმა არბიტრმა. დასრულდა მეგობრებო ჩვენი შეხვედრა, მოვიგეთ იმას ფინალს 3-0. ეხლა მეგობრებო კარგად მომავალ შეხვედრამდე..